ორსულობა. მე ვიცი რა მშენ დადიოდი მთელი ფეხბურთზე და მთელი არა არ შეიძლება მე ხუთე თვიდან დავიწყე და ბოლო დღემდე დავდიოდი და ვარჯიშობდი იოგას. და ამან შეგიმსუბუქა ფეხმძიმობა. ნუ პირველ რიგში მივედი პირველ დღეს მითხრა ჩემმა მასწავლებელმა არ ვიცი მწვრთნელმა რათ მინდა ეს იოგას ვარჯიში. პირველ რიგში ალბათ ორსულებს მინდა გაუზიარო. ვისწავლე ჩემი სხეული, ვისწავლე ფლობა ორგანოების, ვისწავლე კივილთან გამკლავება, ვისწავლე სწორი სუნთქვა. გარდა ამისა ვაკეთებდი ვარჯიშებს, რომელიც ჩემი კუნთების ელასტიურობაზე იყო პასუხისგებელი და პირობა დადო ჩემო მწვრთნელმა, რომ შენ ისე იმშობიარებ, რომ ასეთი ნაკაწრი ნახევი არ გექნება. და შენ ასე სწრაფად იმშობიარებ. ფაქტია 15 წუთში და მართლა ესე მოხდა ყველაფერი. ყოველ ტკივილი სტრესის და რაღაცა დიდი დროის გარეშე. დილის რვაზე მივედი. ხო, ეხლა რაღა დაგემართა მაშინ. ეს იყო სპეციალურად ორსულების ვარჯიში. ეს არისო ყველასათვის. აუცილებლად ორსულა უნდა იყოს რა იო. ნუ როია რა ორსულების იოგაზე ცხადია ორსულა. აი, განა ამოსტროვით ამარო. აი, ნამდვილად შეუძლია. კარგია, არაფეხმძიმებისთვისაც, მაგრამ მეც გეტყვით, მე პირველად ვიყავი იოგაზე და პირველივე გაკვეთილზე მივხვდი პირველი რაც თქვი იმას, რომ შენ იწყებ შენი სხეულის შესწავლას. აი, ყველა დეტალს ხვდები, სად გარის შენი სისუსტე, რომელი ადგილია გასახსნელი, რომელია თქვათ კარგად ფლავ. აი, ხვდები შენ სხეულს, სწავლ არის შიგნიდან სწავლ. სწორი. სუნ თქვათ სწორია, ბავშვს მიეწოდება ზუსტად ის რაოდენობა ჟანგბადი რაც საჭიროა და სისხლის მიმოქცევა რა თქმა უნდა ბევრად უკეთესია და ძალიან კიდევ ერთი პლუსი შეიძლება თქვა. ორსული ქალები ძალიან ხშირად შარდავენ, ღამეწუხდებიან, იმდენჯერ იღუძებენ. იოგის შედეგად თქვენ ეს პრობლემა მოხსნილი გაქვთ, იმიტომ რომ გამაგრებული გაქვთ შარდის ბუშტის კუნთი და არაფერი. მე მგონი ყველა გაინტერესა სიუჟეტი და მოდი ვნახოთ თუ რა ხდებოდა იოგის ცენტრში. ფეხბურთის დროს ძალიან მნიშვნელოვანი რომ აქტიურობა შევინარჩუნოთ, ვიმოძრაოთ იმისთვის რომ არ გავსუქდეთ, ასევე ჩვენა ფეხბურთმობამაც რომ კარგად შეიაროს და მშობიარობა რომ გაგვიმართლდეს. იოგა ესეთი საშუალებაა რომელიც ძალიან მარტივია და ფეხბურთმობისთვის ძალიან სასარგებლო, ამიტომ დღეს ჩვენ იოგას ცენტრში მოვედით. მოვედით იოგას ცენტრში. გავარკვიოთ ახლა რომელი თვიდან შეიძლება რომ დავიწყოთ ვარჯიში და რომელ ფრემდე შეგვიძლია რომ გავაგრძელო. როგორც ვატყობ უკვე დაიწყო ვარჯიში, ამიტომ სწრაფად უნდა გავიხადოთ ფეხზე. და შევერთდეთ ფეხმძიმე გოგოებს. გამართული ხერხემალით ჩავდივართ, რაც შეიძლება ღრმად და ვცდილობთ ფეხის ცერა თითები დავიჭიროთ. ამ დროს შეგიძლიათ მუხლები ოდნავ მოხაროთ, თუ ვერ წვდებით ფეხის თითებს, ოღონ კერდი რჩება აწეული. ჩერდებით ხუთი შესუნთქვა, ამოსუნთქვა, თქვენი სუნთქვა დაითვალეთ და მიაქციეთ ყურადღება ამოსუნთქვებს. უნდა იყოს გრძელი და მშვიდი. ხუთი სუნთქვის მერე შესუნთქვაზე მთლიანად გაიმართეთ ნელ-ნელა. ამოისუნთქეთ. მაინტერესებს რომელი თვიდან არის თქვა რეკომენდირებული? პირველი სამი თვე ამბობენ რომ ყველაზე ისეთი ფაქიზი მომენტია. შეიძლება რომ ამ დროს დაიწყოს სიარული ფეხმძიმე? ფეხმძიმე ამ დროს ჯობია რომ უბრალოდ ესა მოერიდოს. სუნთქვითი ვარჯიშებიც მასწავლებლის გარეშე არ შეიძლება. ეს ყველაფერი არის აშთანგა იოგას თანმიმდევრობიდან. ანუ ძირითადად პირველი სერიიდან აღებული ისეთი ვარჯიშები, რომელიც ნებისმიერ პერიოდში, ანუ მეორე ტრიმესტრიდან და 38 კვირის ჩათვლით ნებისმიერ ტრიმესტრში შეიძლება უბრალოდ მოდიფიცირებულია რაღაცეები, იმიტომ რომ ღრმა დახრები არ შეიძლება, ღრმა გვერდული ბრუნი არ შეიძლება. აქედან გამომდინარე, უბრალოდ შემოკლებულია პროგრამა და დასმულია მინიმალურ 45 წუთზე. აი ზუსტად რა გითხეთ, დრისთვის არის სასარგებლო ფეხბურთის დროს რომ ვიაროთ იოგაზე? პირველ რიგში კარხასიათს ახარ ყოველთვის. ყოველთვის იღიმები და დარწმუნებული ხარ საკუთარ თავში, რომ ის შენი წონა, შენი მუცელი, შენი ის, შენს სილამაზეს თუ აღნაგობას თუ არაფერს ხელს არ უშლის, უბრალოდ შეხარ ჯანსაღი მხიარული დედა, რომელიც მე უბრალოდ კარხასიათს
აყენებს ყველას, ირგული მყობს. მუხლზე. მუხლი მოხრილია 90 გრადუსით. Ну на бичи გააფართოვე ჩადი, კიდე, კიდე, აი ეს. Всё, ეხა ჩადი. ხელი დადე აი ეს. წინ იყურე, თავი ასწიე, ზურგი გაასწორე. რატო გადაწყვიტე და რომელი თვითონ დადიხა? რაც დავიწყე ვარდიში, იმის მე უფრო მეტი ენერგია მაქვს, წელს კიდე საერთოდ გამიქრა, საერთოდ. რამდენი ხანია უკავარდიში? მეორე თვეა. თავისუფლება ვიგცენი, კომფორტულად ვგრძნობ თავს. მეორე გაკვეთილია უკვე დავდივარ და აუცილებლად სულიერად დავისვენე, რასაც გქვია. მეორე მისამებას უბრალოდ თქვენ არ გააკეთოთ, იმიტომ რომ ანუ მეცხრე თვეში ჩვენ ამას აღარ ვაკეთებთ, მზის მეორე მისამებას. თქვენ უბრალოდ დაელოდეთ, სანამ ისინი ყველაფერს გააკეთებენ. დავიწყეთ პირველი მოძრაობა, სკამის პოზა, ჩავჯექით. პოზა, აი ეს რაც წეღან გაჩვენეთ, აი ეს ნებისმიერ ასაკიმაში შეიძლება. უკან იხევს წელის ტკივილი, სიმძიმის შეგრძნება, უფრო ლაღი ხარ თავისუფალი, ხო, ხერხემალს გრძნობთ აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე. როგორ უჭირავს მუცელი წელის კუნთებს, ანუ წელის კუნთები ძლიერდება ამ დროს. და მუცლის დამჭერი კუნთები რაც იკავებს იმას რომ არ იყოს ჩამოშვებული, ზედმეტად მოდუნებული, ამ პირიქით ზედმეტად დაძაბული არ იყოს. ეს იგივენაირად შეიძლება, ანუ სუბუქი ტონუსის დროსაც. წესრიგდება სისხლის მიმოქცევა, ამას მიყვება ნივთიერება და თვლა წესრიგდება. წესრიგდება იმდენად რომ აბალანსებს ამ დროს ზოგიერთი ჰორმონი წინ წევს, ზოგიერთი ჰორმონი უკან წევს. მოდის მშობლის ჰორმონი, რომელიც აბსოლუტურად სუსხანაირად მიდის პროცესი ორგანიზმში, ან სამედიცინო თვალსაზრისით ამას თუ შევხედავ. პირველი ჯერისთვის ცოტა რთულია, გონია რომ არაფერსაც არაკეთა, მაგრამ უკვე ძანგცხელა. მაგრამ თავარია რომ საშიში არაფერია და იცი რომ სასარგებლო საკეთა შენი ორგანიზმისთვის და შენი ბავშვისთვის. ო, კამარი ჩვენს გვინდა. კამარი რისთვის არის საჭირო, იქაც მინდა. კამარი უბრალოდ ხელებს აგძელებს. და დახრა უფრო ადვილია. ეს ისე ანუ ვინც არ არის აქტიურად ამ იოგაში დაკავებული და ცოტა ელასტიურობა თანუცელი ცხოვრების, უბრალოდ იმისთვის რომ უცელი არ მოიჭლიტოს და დაწოლადი არ იყოს. ეს მოსმარება უბრალოდ ხერხემლის გასწორებაში, რაც შეიძლება წინ მოკიდეთ ხელები. მუხლი დაუშვით იატაკზე და წადით წინ. ოღონ მკერდით არა წელის ნაწილიდან. აი ახედა. ხო, აი გმჭირს. ხო, აი ეს. შევცვალეთ მეორე ფეხი, მარცხენა შემოვიდეთ ხა. ზუსტად ისევე. იმას ეკითხეთ პირველ გაკვეთილზე ყველა კუნთი დამეჭიმა და ძალიან შემეშიდა სახში რომ მივედი მეთქი რაღაცა ან მაინც მქონდა შიშის ფაქტორი და უკვე დღეს აშკარად ვიგრძენი მოეშვა ყველა კუნთი და რაც ყველაზე მთავარია ვიცი რომ შობიარობაში ძალიან დამეხმარება. ეს არის ხეული სულიერი სიმშვიდე. გახსნა უფრო ლაღი ორგანიზმი, წილი უფრო მოშფებული და სრულ თავისუფლებას გრძნობ. ძირითადად მთელი ვარჯიშები რაც არის აწყობილი არის ხერხემალი, ფეხები და ბოლოს მენჯი. ანუ ფეხებზე ფეხები დგას ხერხემლით, ორივე ერთად იჭერს მუცელს და საბოლოოდ მენჯი როცა ელასტიურია მშობიარობაში ეხმარება. მეტი არაფერი. აი ეს ყველაზე კარგი პოზა იმისთვის რომ მენჯი გაიხსნას. აქ არის ზურგი ხერხემალის პოზის სისწორე აუცილებელი თავის წვერიდან, ანუ თავის წვერი მიდის ზევით პირიქით და დახარეოდნავ წინ თავი, აი ეს. მიდის და მერე მე ვეხმარები ესე. ვაწვევი მენჯზე. ეხლა მენჯის ახსარი განთავისუფლე, რომ მუხლები ჩავიდეს იატაკზე.
მიუხედავად იმისა, რომ ფიზიკური დატვირთვა მართლა ძალიან დიდია, უცნაურად მსუბუქად გრძნობ თავს და ძალიან დიდ სიამოვნებას გრძნობ, ამიტომაც მე ყველა ფეხბურთელს ურჩევ, რომ ივარჯიშოს და განსაკუთრებით იოგა ივარჯიშოს. სამწუხაროდ მე ვრჩები, თქვენ შეგიძლიათ წახვიდეთ ბიჭო. ჩვენ გავაგრძელოთ ვარჯიში. როგორია ჩემი ელასტიურობა შეფასე? ოჯახი როგორ გრძნობი თავს მე? რა თქმა უნდა, მგონია რომ ყველა ვინც ერთხელ მივა, უნდა რომ ისწავლება. ხვალაც მოვალზეგად, მოვა ყოველდღე ვივლი, მთელი ცხოვრება ვივლი და რა თქმა უნდა, პირველი ის არის რომ იცი რომ შენთვის და შენი მდგომარეობისთვის ძალიან სასარგებლოა. სიცხეში, ესეც სიცხეში, ისედაც რომ გეზარება მოძრაობა და თან ამას რომ ემატება რა თქმა უნდა. მაგრამ სასიამოვნოა კეთრი. მდგომარეობა თუ ორსულად ხარ და მით უმეტეს რომ უნდა ივარჯიშო. არ არის რთული, მაგრამ მაინც ალბათ უნდა დაძლიო შენში ეს სიცხე რახან ახსენე, მოდი სიცხის თაობაზეც მივცეთ რჩევები ფეხმძიმებს, იმიტომ რომ დამეთანხმები, ზოგადად სიცხის ატანა ძალიან რთულია.